ზუსტად ეს არის ის შეუპოვრობა, რომელიც თქვენ დაიწყეთ 15 წლის ასაკში. დღესდღეობით თქვენ ხართ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული იურისტი, ეროვნული მუზეუმის იურისტი. გაბედვა ადამიანებს კიდევ უჭირთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პაციენტისთვის სხვა პაციენტებთან ურთიერთობას. ჩვენ ერთმანეთს ვაძლიერებთ. არა მარტო ვუზიარებთ ჩვენ ერთმანეთს გამოცდილებას, არამედ ვაძლიერებთ კიდევაც. ჩემი თხოვნა იქნება თითოეული პაციენტისათვის, თქვენთვის არის უკეთესი, იყავით მაქსიმალურად გახსნილები. თქვენ დაგეხმარებათ თქვენ თავთან ურთიერთობაში. რა მინდა ანი ვთქვა და მაიკო, რომ აი ჩვენ როცა ეს ორგანიზაცია ჩამოვაყალიბეთ და გიორგიმ დაიწყო ძიება მსგავსი პაციენტების, მაიკო იყო ერთ-ერთი და პირველი, რომელმაც მართლა გაბედა და აი თავის დროზე ეშინოდა და არ იცოდა რასთან ქონდა ურთიერთობა, მაგრამ ოცნებებს არ უღალატა და მართლა წარმატებებს მიაღწია ცხოვრებაში.